Avrupa Maksimumi. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა თაობა მაქსიმუმი, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ახალგაზრდების ინფორმირებულობაზე, ევროკავშირთან დაკავშირებულ საკითხებზე. გადაცემის სტუმრები კი ისევ ახალგაზრდები იქნებიან. დემოკრატ მესხთა კავშირთან არსებული ახალგაზრდული ცენტრის წევრები არიან დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები, ლილი ზაზაძე და ვიქტორია ეგიანი. ისინი რამდენიმე დღის წინ იმყოფებოდნენ თემატურ სკოლაში, სადაც ევროკავშირის თემასთან დაკავშირებით არაერთი უცხოების წარმომადგენლებს შეხვდნენ, მათი აზრი მოისმინეს და ასევე სხვადასხვა სემინარები თუ ლექციებიც მოისმინეს. ზოგადად, რას ფიქრობენ ისინი და ჩვენი ახალგაზრდები ევროკავშირის საკითხებთან დაკავშირებით? როგორ ჩაიარა ამ შეხვედრებმა და ამ დეტალებზე უფრო მეტად ეს გოგონები მოგვიყვებიან. მადლობა გოგოებო გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში მოდით ვახსენე თემატური სკოლა, სადაც თქვენ რამდენიმე დღეს წინ იმყოფებოდით. ლილი, რომ გვითხრა თემატური სკოლის შესახებ, კადეთ რა მიზანს ემსახურებოდა ეს სკოლა და თქვენ როგორ მოხვდით ამ სკოლაში? პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მსმენელებს, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყებ სულ თავიდან. ახალციხეში, როგორც ყველასათვის ცნობილი, არსებობს არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესთა კავშირი. სწორედ ამ არასამთავრობო ორგანიზაციის ბაზაზე არსებობს პროექტი, რომელიც გულისხმობს ტოლერანტობის, სამოქალაქო ცნობიერების და ინტეგრაციის ხარდაჭერის პროგრამას, ეგრეთ წოდებულ პიტას. სწორედ ამ პროექტის ფარგლებში ვიყავით ჩართულები ახალგაზრდები, რომელთა აქტიურობის მიხედვით აგვირჩიეს და გაგვგზავნეს ევროკავშირისა და თემატური სკოლის თემატურ სკოლაში. ამ სკოლას ახორციელებდა გაეროს ასოციაცია და ფინანსურ ხარდაჭერას უწევდა ეგრეთ წოდებული USAID, ანუ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური ხარდაჭერით. და ის მთავარი მიზანი შეხვედრების სემინარების, რაც თქვენ გაიარეთ განმავლობაში. მთავარი მიზანი იყო ის, რომ უფრო მეტად გავთვითცნობიერებულიყავით და მეტი ინფორმაცია მიგვიღო ევროკავშირის შესახებ. მოისმინე ძალიან ბევრი ლექციები, რომლებიც წაგვიკითხეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, ილიას უნივერსიტეტის წარმომადგენლებმა. ვისაუბრეთ თუ რატომ ევროპული ღირებულებები, თუ რატომ ანტიდასალური პროპაგანდას უნდა უთხრათ არა, თუ როგორ შეიძლება ავაღმაღლოთ ცნობიერება ჩვენს, ესე ვთქვათ, ახალგაზრდებში იმისთვის, რომ უფრო მეტი მიმღებლობა იყოს ევროკავშირისადმი და იყოს ინფორმაცია, რაც შეიძლება მეტი გავრცელებული ჩვენს ახალგაზრდებში. ძალიან კარგი. ვიქტორია, რამდენი დღის გასტანა ამ შეხვედრებმა და თქვენს გარდა კიდევ საიდან იყვნენ ახალგაზრდები, აი რამდენი ახალგაზრდა მონაწილეობდით? პირველ რიგში მოგესალმებით მეც. მადლობა მოწვევისთვის და ანუ რაც შეეხება ხანგრძლივობას ამ თემატური სკოლის, 5 დღის განმავლობაში იყო ეს თემატური სკოლა და 14 ანუ ასე ვთქვათ ახალგაზრდული ცენტრიდან იყვნენ ასე ვთქვათ მონაწილეები ჩამოსული აქტიურობის მიხედვით. შეირჩა ორ-ორი მონაწილე და საკმაოდ საინტერესო და ინფორმაციული, ასე ვთქვათ, დატვირთული კვირა იყო. ზოგადად, რამდენად მნიშვნელოვანი, ორივეს პასუხი მაინტერესებს ამ შემთხვევაში, რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის, როგორც ახალგაზრდებისთვის ეს შეხვედრა, აი რა მიიღეთ, რა ცოდნა მიიღეთ, როგორც ვიცით, არაერთი უწყების წარმომადგენელთან ჰქონდათ შეხვედრა, რა თქმა უნდა, როგორც მინისტრების მოადგილებთან, ასევე საელჩოებთან, ისინი ვინც აქტიურად მუშაობენ, ყველაზე აქტიურად მუშაობენ ევროკავშირის საკითხებთან დაკავშირებით და თქვენთვის რას ნიშნავდა ეს შეხვედრა? ზოგადად, რამდენად საინტერესო იყო? გავიხსენებ მხოლოდ ორ შეხვედრას. ერთი იყო ის, როდესაც გავედით და შევხვდით პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მის მრჩეველს, რომელიც ისაუბრა ეროვნული უმცირესობების ინტეგრაციაზე, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი, რატომ ევროპული ღირებულებები და ის, რომ ადამიანის უფლებების წინ წამოწევა უნდა მოხდეს აუცილებლად. ასევე მეორე შეხვედრას გამოყოფდი, ასევე ამერიკის საელჩოში ვიყავით, სადაც შევხვდით ამერიკის წარმომადგენლებს, რომელიც ისაუბრეს და გამახვილეს ყურადღება იმაზე, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის თუნდაც ევროპა, ის რომ გვაძლევს მეტი განათლების უფლებას, ის რომ გვაძლევს უფრო მეტი სოციალიზაციის უნარს, ის რომ შეგვიძლია თუნდაც როგორც ანუ პირადი გამცდილებიდან ახალგაზრდა ვარ, ის რომ შემიძლია უფრო მეტ გაცვლით პროგრამაში მიიღო მონაწილეობას, ის რომ ჩაგვიტარდა პრეზენტაცია Erasmus Plus-ის შესახებ და უფრო მეტი გავიგეთ, როგორ შეიძლება წავდეთ საზღვარგარეთ და მიიღოთ განათლება იმისთვის, რომ უფრო მეტად განვითარდეთ, ესე რომ ვთქვათ. ვიქტორია, შენთვის ყველაზე მეტად რომელი ნაწილი იყო საინტერესო? ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ახალგაზრდები ვართ, მალ თაობა ვართ, რაღაცნაირად, ანუ ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს რაღაცნაირად უნდა ასე ვთქვათ აუწყოთ ფეხი და ესეც ერთ-ერთი ეტაპია, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო თითოეული, ასე ვთქვათ, დაგეგმილი ღონისძიება, რომელიც იყო გათვალისწინებული ამ სკოლის ფარგლებში და ესე კონკრეტულად ვერ გამოყოფდი, იმიტომ რომ ყველა შეხვედრიდან აი ძალიან ბევრი ახალი საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ
ანუ ყველა ახალგაზრდას ჰქონდა ეს ინფორმაცია იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი კარგი შესაძლებლობა მოაქვს ევროკავშირს. საინტერესო იყო უკვე შეხვედრები, გაიარეთ, საინტერესო შეხვედრები იყო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შემდეგ უკვე რა იქნება? თქვენ როგორ გააგრძელებთ უკვე ამ, ასე ვთქვათ, თქვენეული მიღებული გამოცდილების თუ ცოდნის რეალიზებას ჩვენს რეგიონში, იმისათვის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა იყოს ინფორმირებული ევროკავშირის საკითხებთან დაკავშირებით? რა იქნება უკვე შემდეგ? ანუ საინფორმაციო შეხვედრებს გეგმავთ, რაც მთავარია. ანუ არ გვინდა, რომ ეს ცოდნა, რაც მივიღეთ, დარჩეს და, ანუ ასე ვთქვათ, არ გავავრცელოთ. შევხვდებით ჩვენს თანატოლებს, შეიძლება უფრო დიდებსაც და მივაწვით ინფორმაციას. ერთად საინფორმაციო შეხვედრები იქნება, უბრალოდ წარმოდგენა როგქონდეთ ადამიანებს, რას ნიშნავს ევროკავშირი და, ანუ ბრიტანეთის მაგალითს მოვიყვან, ანუ შემდეგ დაგუგლეს, რას ნიშნავდა ევროკავშირი, როცა, ანუ ბრიტანეთი გასვლაზე ელაპარაკდა. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ქვეყანაში უნდა იყოს ინფორმაცია გავრცელებული. გასაგებია, საინფორმაციო სახის შეხვედრები იქნება, მაგრამ აი უფრო კონკრეტულად ხომ არ გაქვთ აი წინასწარ განსაზღვრული ამორჩეული რომელიმე კონკრეტული საკითხი, რასაც ფიქრობთ, რომ ჩვენს რეგიონში ყველაზე პრობლემატურია და ყველაზე მეტად საჭირო ამაზე საუბარი და ანუ საინფორმაციო შეხვედრები უფრო ამ კუთხით ჩაატარო, თუ ზოგადად მთელს ამ თემებს მოიცავს, რაც ევროკავშირს ეხება? ანუ მეც დავამატებ, რაც ვიკამ აღნიშნა, ანუ ის, რომ ჩვენ ვიყავით თემატურ სკოლაში, არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ ორმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. არა, ის პირიქით გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული პატარა ელჩები, რომლებიც თავიანთ რეგიონში განახორციელებენ ზუსტად იგივე აქტივობებს, რაც მათ იმ ხუთი დღის განმავლობაში გაიარეს. და ხა, ანუ კონკრეტულად რას გულისხმობს? თუნდაც ის, აი ჩვენი რეგიონის მაგალითს რო განვიხილოთ, ანტიდასალური პროპაგანდა, ხო? ანუ ძალიან ხშირად მესმის, არამარტო ახალგაზრდებში, არამედ ძალიან, ანუ მოხუცთაობაშიც და უფრო ზრდასრულ ადამიანებში, რომელსაც თვლიან და ფიქრობენ, რომ აი რუსეთი არის ძალიან კარგი, ის რომ რუსეთი, აი მოდი დაუჭიროთ მხარი და ის რომ დიახ, ზუსტად კიდევ ის რომ აი მაგალითად ევროკავშირში თუ გავიტანთ მაგალითად პროდუქციას, გლეხი გაღარიბდება, იმიტომ რომ მოუწევს ძალიან ბევრი შრომა იქ რაღაცები, ბევრი პესტიციდი ან თუნდაც გავს რამე დაჭირდება და ევროპაც ცუდია, ხო? ანუ სწორედ აი ამის გამო ისო დავამსხვრეთ აი ეს სტერეოტიპები, რაც რეალურად არსებობს სამცხე-ჯავახეთში. გვინდა რომ აი ეს ინფორმაცია ჩვენ ორმა ვიკამ და ლილიმ, ესე რომ ვთქვათ, მიეწოდოს არამარტო ვთქვათ რაღაც გარკვეულ ჯგუფს 18-დან 25 წლამდე, არამედ იმ ხალხსაც, ვისაც მართლა ჭირდება ეს დახმარება. ასე რომ რაღაცასაც აღნიშნავ, ანუ ამ სკოლაში განვიხილეთ ასეთი ეკონომიკურ საკითხებსაც შევეხეთ, რასაც ევროკავშირი მოიცავს. ეს იყო DCFTA, რომელიც გულისხმობს ღრმა და ყოვლის მომცველ ვაჭრობას, ის რომ თუნდაც თუ კიგლეხი გაიტანს თავის რაიმე ნაწამს, რომელიც აკმაყოფილებს ევროკავშირის ფაზრის, ასე ვთქვათ, სტანდარტებს, ამ შემთხვევაში მინიმალური გადასახადი იქნება 0-მდე დაყვანილი და ეს ყველაფერი, რაც ამ ყველაფერს გაიგებს ადამიანი, ასე ვთქვათ, გლეხი და მეწარმე, ესე რომ ვთქვათ, უფრო მეტი мотиваცია გაუჩნდება, რომ უფრო ჯანსაღი პროდუქცია წარმოს, უფრო მეტი შემოსავალი მიიღოს და უფრო მეტ ქვეყანას გააცნოს საქართველოს ნაწარმი, ესე რომ ვთქვათ. ძალიან კარგი, საინტერესო თემაა შეხე ლილი და ჩვენ ზოგადად ჩვენს გადაცემაში რომ მოვიცოთ მთელი ეს საკითხები, რასაც ქვია ევროკავშირის ყველა საკითხი, ძალიან დიდი დრო გაგვიგრძელდება, მოდით რამდენიმე დეტალზე ვისაუბროთ უბრალოდ. თქვენ არაერთი შეხვედრა გიწევთ, თქვენ თვითონაც აღნიშნავთ რომ მოსახლეობასთან, ახალგაზრდებთან, თქვენი ღონისძიებების ფარგლებში შენ უკვე რაღაცა კუთხეთი საუბრა შეხედულებებზე და განწყობებზე და საინტერესო კიდევ ჩვენთან თუნდაც ახალ ციხეში ევროკავშირთან, თუნდაც ევროკავშირის მხარდაჭერის კუთხით ამ საკითხების მიმართ ზოგადად როგორია განწყობა და რას ფიქრობენ ახალგაზრდები ამ შემთხვევაში? ჩვენ მოდით ყურადღება უფრო ახალგაზრდებზე გავამახვილოთ, ვინაიდან ჩვენი გადაცემის თემაც ახალგაზრდებს ეხება, ვიდრე უფრო სხვა ასაკის ადამიანებთან. შენ რას იტყვი, ვიკა? ანუ თვლი რომ რაღაც გარკვეული ინფორმაცია არის ახალგაზრდებში, რაღა, ანუ აქტიურ ახალგაზრდებს გულისხმობ ამ კუთხით, ანუ რაღაცა გარკვეული ინფორმაცია აქვს, თუმცა ღრმა და ყოველმომცველი ინფორმაცია არ არის ახალგაზრდებში და ანუ შეიძლება დაინტერესების კუთხითაც იყოს პრობლემა, რომ დაინტერესებული არ არიან, ან არ ვიცი რასთან შეიძლება გქონდეს პრობლემა, მაგრამ რეალურად უფრო ღრმა ინფორმაცია არ აქვს, ასე ვფიქრობ. ზოგადად აი მითების, სტერეოტიპების შესახებ რამდენიმე სიტყვით ვიკამაც, კერდ ლილიმაც ისაუბრა. რა მითებია ჩვენში ყველაზე ხშირად გავრცელებული, ის რაც სინამდვილეში რეალობას არ, ასე ვთქვათ, რეალობა არ არის, ხო, არ შეესაბამება და ანუ როგორია ამ კუთხით ახალგაზრდების მოსაზრებები? აი მაგალითად შე როგორც ახალგაზრდა თუნდაც ნებისმიერი შეხვედრის დროს ან თანატოლებთან ან კურსელებთან ჯგუფელებთან თუ მეგობრებთან ყველაზე ხშირად რა მოგისმენია და რა გაგიგია?
ერთი თემა, რასაც მინდა შევეხო, ის არის რომ ანუ ეთნიკურად მრავალფეროვანი, ანუ ქვეყანა ვართ და ანუ ჩვენი რეგიონიც, ჩვენი რეგიონი ასე ვთქვათ, გამოირჩევა და ძირითადად მინდა ვთქვა, რომ ანუ იღებენ რუსული მედიიდან ინფორმაციას და თქვენც კარგად იცით, როგორ პროპაგანდას ეწევა რუსული მედია და ძირითადად სულ ასე ვთქვათ, ცუდად ახასიათებენ ევროკავშირს, თუნდაც ნატოს, თუნდაც ამერიკას და შესაბამისად არ აქვთ ინფორმაცია და ეს კიდე ცალკე პრობლემაა ის, რომ ენის ბარიერთან გვაქვს საქმე და აქედან გამომდინარე, ანუ ადგილობრივ მედიას ასე ვთქვათ, არ უყურებს ეს გარკვეული საზოგადოება და შესაბამისად არასწორი შეხედულებები უყალიბდებათ. ერთ-ერთი რაც კი ძალიან ხშირად მსმენია, ანუ ეხება ევროპულ ბაზარს, ანუ ამბობენ, რომ თუ ევროკავშირში გავწევრიანდებით, ჩვენ პროდუქციას ვერ გავიტანთ და ვერაფერს ვერ ვაწარმოებთ, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ევროპული ბაზარი არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვერაფერს ვერ ვაწარმოებთ. უბრალოდ ხარისხზეა ის ორიენტირებული და უბრალოდ ითხოვს ხარისხიანი, ასე ვთქვათ, პროდუქტის გატანას და შესაბამისად, ანუ რუსულ ბაზარს ანიჭებენ ხოლმე უპირატესობას. ანუ ძირითადად შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ასე ვთქვათ შეხედულებიდან, თქვენი დაკვირვებიდან გამომდინარე, ძირითადად ასე ვთქვათ ანტიდასავლური პროპაგანდის ნიშნებთან გვაქვს საქმე, როგორ ფიქრობთ, რა პრობლემა დგას ყველაზე მეტად ახალგაზრდებში ამ კუთხით? თუ შეიძლება ანუ ერთ რაღაცას დავუმატებ, ამ ძალიან კარგად ისაუბრა ამ საკითხზე. ანუ სამცხე-ჯავახეთის რეგიონი, ზოგადად სოფლები, აღინიშნება ანუ ინფორმაციის ნაკლებობთვის, რო ახალგაზრდებს არ აქვთ საკმარისი ინფორმაცია რაღაც კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით, თუნდაც ევროკავშირში განვითარებულობთ. ის რომ ინფორმირებულობა დაბალია მოსახლეობის. დიახ, და სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც გვინდა რომ ეს მოვაგვაროთ, ესე რა ვთქვათ. იმიტომ რომ ანუ ეს თემატური სკოლა არ მოიცავს არამარტო მაგალითად დემოკრატიასთან კავშირში ტრენინგის ჩატარებას და ამ ყოველფრით რო შემოვიფარგლოთ, არა. ანუ ჩვენ ვაპირებთ რომ გავდეთ სოფლებში და სწორედ იმ ადამიანებისთვისაც მართლა ჭირდება ეს ინფორმაცია, ფერმერს და იმ გლეხს ან იმ ახალგაზრდას, ვისაც განათლების მიღება უნდა საზოგადოებრივ მიმოწოდოთ ეს ინფორმაცია, რომ აი სუსტად და კონკრეტულად იყოს ინფორმირებული. აქვე დავამატებ ერთ რაღაცასაც ის, რომ ძალიან ხშირია ესეთი სტერეოტიპები, რომ აი ევროკავშირი თუნდაც რა ვიცი აი აურცელებს მაგალითად ცუ ტრადიციას ან მსგავსი რაღაცები, თუმცა ეს ყოფილი აი ძალიან ცუდი, ასე ანტიდასავლურ პროპაგანდასაც რო შევეხოთ, ანუ არის სპეციალური ტროლები, ანუ იკამათ ძალიან კარგად ისაუბრებს დარწმუნებული ვარ ამაზე, რომლებიც არცელებენ ძალიან ცუდ ინფორმაციას და უწევენ ეგრეთ წოდებულ პროპაგანდას სოციალური ქსელების მიხედვით. დიახ, სოციალური, ანუ Facebook ტროლები, რომლებიც არიან ეგრეთ წოდებული დაქირავებული, ესე ვთქვათ, რუსეთის მიერ, რომელიც აკეთებს სპეციალურ ანტი, ესე ვთქვათ, დასავლურ პროპაგანდას უწევს მხარს და არცელებს ისეთ ინფორმაციას, რაც რეალობას არ შეესაბამება. და რაც კოვიკა მაგნიშნა ის, რომ ანუ ჩვენი მოსახლეობა ძალიან ხშირად უყურებს რუსულ არხებს, რუსულ მედიას, აი სწორედ ის მედია უნერგავს თავში აი ამ სტერეოტიპებს, ამ ანტიდასავლურ პროპაგანდას, რომ აი რუსეთი კარგია, რუსეთი კარგია და აი ევროპა არ ვარგა არაფრად და მსგავსი. თქვენ აღნიშნეთ, რომ ძირითადად სოფლებში არის ინფორმირებულობის ყველაზე ასე ვთქვათ დაბალი მაჩვენებელი. ეს თუ იცით, თქვენ თუ ხსმენიათ და გაქვთ ინფორმაცია, ეს მხოლოდ სამცხე-ჯავახეთში გვაქვს, ჩვენს რეგიონში გვაქვს ამის პრობლემა თუ სხვა რეგიონებშიც არის ან შეიძლება იყოს, თქვენ თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია? ანუ ფიქრობ, რომ ანუ თუ ზოგადად საქართველოში ეს პრობლემა გამომდინარე იქიდან, რომ ეთნიკურად ასე ვთქვათ დასახლებული ასე ვთქვათ მხარე ვართ, ფიქრობ, რომ აქ უფრო მეტად დგას ეს პრობლემა, იმიტომ რომ შესაბამისად იღებენ რუსული მედიიდან ძირითადად ასე ვთქვათ ინფორმაციას და არა ქართული მედიიდან და უფრო მწავედ აქ დგას. თუმცა განუ ერთ კუთხესაც გამოყოფ მარნეული და მისი შემოგარენი, რომელიც ასევე ეთნიკურად მრავალფეროვანია და ენის ბარიერი იქაც ესე ვთქვათ ძალიან მკვეთრად აღინიშნება და სწორედ ამ სოფლებშიც არის ინფორმაციის ნაკლებობა, სწორედ ამ საკითხების მიმართულებით. და საინტერესოა კიდე ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, ძალიან ხშირად არის, არ ვიცი, მსგავსი მითებით, თუნდაც ის რომ უკვე გავლენ ახალგაზრდები, ძალიან ბევრი ახალგაზრდა წავა საზღვარ გარეთ, ასე ვთქვათ ტვინების გადინება და შემდეგ უკვე იქ დარჩება. თქვენ რას ფიქრობთ ზოგადად, რა შეხედულებები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ანუ ამაზე თუ შეიძლება მე გაქცემ პასუხს. ანუ დიახ, ასეთი მითი არსებობს, რომ ანუ ვიზა ლიბერალიზაცია ხელს შეუწყობს ასე ვთქვათ ინტელექტუალური რესურსის გასვლას და მათი იქიდან დაბრუნება არ მოხდება. თუმცა არც ერთი პროგრამა, თუნდაც Erasmus Plus-ი არ აძლევს საშუალებას დაუშვათ სტუდენტს, რომ იქ დარჩეს და ასე ვთქვათ გააგრძელოს იქ ცხოვრება, ანუ არ დაბრუნდეს ქვეყანაში. არის კონკრეტული დათქმები, რომელიც ასე ვთქვათ არის ჩაწერილი ამ
ამ დათქმაში, რომ აუცილებლად უნდა დაბრუნდეს და ასე ვთქვათ, ემსახუროს თავის ქვეყანას. შენ შეგიძლია რაღაც დავუშვათ 5 წლის მერე, 4 წლის მერე დაბრუნდე, ისევ აიმაღლო კვალიფიკაცია და ისევ ჩამოხვიდე და შენს ქვეყანას ემსახურო. თუმცა იქიდან რომ ჩამოდიხარ, სულ სხვანაირი შეხედულებები გაქვს და სულ გინდა რომ რაღაც შეცვალო შენს ქვეყანაში. ასე რომ ფიქრობ, რომ ეს ნამდვილად მითია და არ არის პრობლემა. ევროკავშირზე და ევროკავშირთან დაკავშირებით ახალგაზრდების ინფორმირებულობაზე ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ, იმიტომ რომ ზოგადად თემაც მასშტაბურია, თუმცა ჩვენი საეთერო დროიდან გამომდინარე ჩვენ რა თქმა უნდა ყველა დეტალზე და ყველაფერზე ვერ ვისაუბრეთ, გადაცემა უკვე იწურება და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ გოგოებო. თქვენ სამომავლო გეგმებზე მინდა გკითხოთ ამასთან დაკავშირებით, თუნდაც ის რომ თქვენ აპირებთ სოფლებში გასვლას, საინფორმაციო შეხვედრების ჩატარებას, თუ არის უკვე დრო დათქმული ამის როდის გახვალ სოფლებში და კიდევ ამ კუთხით, ამ საკითხთან მიმართებაში კიდევ რა ღონისძიებები გაქვთ, რომელსაც კიდევ მითხარით? კარგი, ანუ ზუსტი თარიღი გვაქვს უკვე დათქმული, ასევე შემიძლია მიმართო ახალციხის მოსახლეობას, ვინც უსმენს თაობა მაქსიმუმს, ის რომ 8 ივნის შეუძლიათ მობრძანდნენ დემოკრატების კავშირში 3 საათზე და დაესწრონ ამ პრეზენტაციას, რომელიც იქნება ევროკავშირის შესახებ მიმართული, ის რომ მიმოწოდებთ ახალგაზრდებს ინფორმაციას ევროინტეგრაციის შესახებ, ვიზა ლიბერალიზაციაზე ვისაუბრებთ, ვისაუბრებთ რატომ ევროპული ღირებულებები, ასევე ვიკა შეიძლება როგორ შეიძლება მოვიდეოთ პირველ წყარო და არ შევწდეთ ესე ვთქვათ ანტი დასალური პროპაგანდას არ მივყოთ ხელი და აღმოვიცნოთ რომელია პირველ წყარო. Ну, მოკლედ ერთი წუთი შევხედეთ ძალიან ბევრი ინფორმაციას. ეს იქნება პირველი ეტაპი, რასაც განახორციელებთ ამ თემატური სკოლის ფარგლებში. შემდეგ უკვე იგეგმება სოფლებში გასვლა, თუმცა ზუსტი თარიღი არ არის ცნობილი, თუმცა რამოდენიმე დღეში ესეც გვეცოდინება. Да, იმედია რომ წარმატებებს აუცილებლად მივახწევთ და საბოლოო შედეგს აუცილებლად დავდებთ. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა გოგოებო გადაცემაში მონაწილეობისათვის. წარმატებებს გისურვებთ. იმედი მაქვს, რომ უფრო მეტი და მეტი ახალგაზრდა გვეყოლება ინფორმირებული ამ საკითხების ირგვლივ. მათ წარმატებები თქვენ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახცევ, რომ ჩვენ ახალგაზრდების ინფორმირებულობაზე საუბრობდით ევროკავშირის საკითხებთან მიმართებაში. ჩვენ ერთმანეთს მომავალ სამშაბათს შევხვდებით მომავალ კვირაში ახალი თემითა და ახალი სტუმრებით. ნახვამდის.